Спортсмениствис не би смиери жилдомнишнелования. Ес жилдо чуентвис залиан сасехарулуа да диди сиамунебит чавибареб, ами шесахеп олимпиурма чемпионма Лашат Алахадзем журналистептан саубрисас ганацхада, миси ткмит, дхевандел ღონისძიებაზე დასწრებაზე ყოყმანი არ ჰქონდა. Алахадзის ткмит, президентис жилдос сиамунебит миигებს, არანაირი ყოყმანი არ მქონია დღეს აქ მოსვლის იქიდან გამომდინარე, რომ ამ ჯილდოს ღებულობს Лашат Алахадзе. Თავისი პოლიტიკური შეხედულების გამო ადამიანს ხაზი არ უნდა გადაусვა. Მე ყოველთვის წინ ვაყენებ ჩემ წარმატებას და ქვეყანას. Ეს არის ჯილდო ჩემი მიღწევებიდან გამომდინარე, ამიტომ როდესაც პრეზიდენტი გადაგცემს ჯილდოს, ჩვენთვის სიამოვნებით მისაღებია, განაცხადა Лашат Алахадзემ. საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით ორბელიანების სასახლის წინ მიმდინარეობს სახალხო ზეიმი, სადაც საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ოლიმპიელებსა და პარალიმპიელებს ჯილდოებს გადასცემს. Tredi certilikom, kartuli socialuri kseli.